საჰასრარა გვირგვინის ჩაკრა მისი მდებარეობა შეესაბამება სხეულში თავის ყველაზე მაღალ წერტილს ამ ცენტრის საკვანძო სიტყვებია სულიერება გასხივოსნება ძირითადი პრინციპი არის წმინდა არსი შიდა ასპექტი სულიერება უსასრულობა მარადიულობა ენერგია ლოგოსი გვირგვინის ჩაკრა არის ადამიანის სრულყოფილების ცენტრი ეს ცენტრი უზარმაზარი ცოდნის საგანძურია და მისი განვითარების პერიოდი არის უსასრულო. ეს ცენტრი არის ადამიანის გასხივოსნების, სულიერი გაცნობიერების სიმბოლო, ადამიანისა და უმაღლესი პლანების კავშირის სიმბოლო. გვირგვინის ჩაკრა აერთიანებს ყველა ქვემოთა ჩაკრის ენერგიას. ის აკავშირებს ფიზიკურ სხეულს კოსმიურ ენერგეტიკულ სტრუქტურასთან და წარმოადგენს ელექტრომაგნიტურ ცენტრს, რომელიც ენერგიით ამარაგებს ქვედა ჩაკრებს. ზედა ცენტრი არის ქვედა ცენტრების ენერგიების ერთობლივი გამოვლინების ცენტრი. გვირგვინის ჩაკრა პასუხს აგებს უმაღლეს ცნობიერებასთან კავშირზე, ღვთიური და კოსმიური იდეების მიღების უნარზე, სამყაროს ცოდნის, სინათლისა და სიყვარულის წყაროსთან დაკავშირებაზე. ამ ცენტრში ადამიანი არ მოქმედებს, არ მართავს რეალობას, არამედ არის. არის ის, ვინც არის ჭეშმარიტად, თავისი წმინდა არსობით და ყოფიერებით. აქ ადამიანი ამბობს, მე ვარ ის, ვინც ვარ მე, და მან იცის წმინდა და ნათლად, თავისი არსის შესახებ პირდაპირი გამოცდილებით, პირდაპირი გაცნობიერებით, ერთიანი ჭეშმარიტი მესი. საჰასრარას ენერგიით და ცნობიერებით ადამიანმა იცის მთელი არსით, ხედავს და განიცდის, რომ სიცოცხლე არის სულის გამოვლინება სხეულში, აქ და ახლა მომენტში. ადამიანმა იცის თავისი შიდა გაცნობიერებით, რომ ეს ცხოვრება აირჩია სულმა იმისათვის, რომ შეეცნო რეალობა, ყოფიერების დუალობა და აქედან გამომდინარე სამყაროს ნათელი და ბნელი მხარეები, მათი ურთიერთქმედება და ჰარმონიული თანაშემოქმედება. ადამიანი, რომელსაც უმაღლესი ცენტრი აქვს გახსნილი, ხედავს და იცის, რომ ნებისმიერი ენერგია, ნებისმიერი გრძნობა, ემოცია, აზრი, ნეგატიური თუ პოზიტიური, სიყვარული თუ სიძულვილი, დარდი თუ სიხარული, სიბრაზე თუ კეთილგანწყობა, ყველაფერი ეს არის თავისუფალი ენერგიები. ენერგოველები, ენერგოფორმირებები სამყაროში, თანაბარ უფლებიანი თავის გამოვლინებებში. თავის უმაღლეს ცენტრში, საჰასრარაში, ადამიანის ცნობიერება მთლიანდება და მთელ სამყაროს, მის სხვადასხვა მხარეებს,
მის წახნაგებს. მათ შორის ეგრეთ წოდებულ სინათლესა და სიბნელესაც ხედავს ერთიან საწყისში. ასეთ შემთხვევაში ისინი კარგავენ ნეგატივისა და პოზიტივის თვისებებს და არსებობაში რჩება მხოლოდ ერთიანი საწყისი, სადაც ყველაფერს აქვს თავისი წმინდა, ფთიური ფუნქცია და დანიშნულება, სადაც ყველაფერი ერთიანობაში ემსახურება სიცოცხლის გამოვლენას. ეს არის სრულიად ახალი ხედვა, ახალი მსოფლშეგრძნება, ახალი ცნობიერება და სრულყოფილი ფთიური ადამიანი. გვირგვინის ჩაკრა არის მარადიული არხი მიწიერსა და სულიერს შორის, ადამიანსა და ყოვლის საწყის შორის. ჩვენ, როგორც სულები, ამ ცენტრიდან შემოვდივართ მატერიალურ სამყაროში. მივიწყებთ რა ჩვენს ღვთიურობას და ამავე ცენტრიდან უერთდებით ჩვენს არსს, როდესაც გავივლით სულის დაგეგმილ გამოცდილებებს და როდესაც ამოვიზრდებით, როგორც სხეულში დათესილი, სრულყოფილი ღვთიური მცენარის თესლი, გავივლით ყველა ჩაკრის ენერგიას, მათ შესაბამის განზომილებებს, ტრანსფორმირდებით, გამოვცდით სულიერი ალქიმიის პროცესს და საბოლოოდ გავყვავილდებით, როგორც ღვთიური მცენარე, ისევ გვირგვინის ჩაკრაში. ეს არის ადამიანის განვითარების უმაღლესი წერტილი, როდესაც ის ცნობიერად უერთდება საწყის, ხოლო ამის შემდეგ უკვე მას აღარ ჰქვია უბრალოდ ადამიანი და ის არსებობს სრულიად სხვა სინათლის ფორმასა და ენერგიაში, სრულიად სხვა არსობრივი გამოვლინებებით. გვირგვინის ჩაკრას აქვს უდიდესი მნიშვნელობა ადამიანის ცხოვრებისათვის. ამ ცენტრში ყველა ჩვენი ცოდნა და ინტუიციით მიღებული შთაგონება გადაიქცევა გაგებაში, აღქმაში, ათვისებაში. გვირგვინის ჩაკრით მიღებული ცოდნა გაცილებით მაღალი დონისაა, ვიდრე მესამე თვალით მიღებული ცოდნა, რადგანაც ადამიანი აქ აღარაა კვლევის ობიექტისგან განცალკევებული, არამედ არის მასთან ერთიანი და პირდაპირ განიცდის და ხედავს მის არსს, როგორც საკუთარს. გახსნილი და დაბალანსებული საჰასრარა ადამიანში ბადებს გამოცდილებას, რომ სამყარო არის ერთიანი, რომ ყველა და ყველაფერი მასში არის ენერგია, ვიბრაცია, და რომ საწყისი არის ერთიანი, რომ თვითონაც არის განსხეულება ერთიანი მთლიანი ცნობიერების, მთელი ნაწილში და ნაწილი მთელში. ასევე მასში გადაქსოვილია, ისევე როგორც მთელ სამყაროში, ყველა ენერგია და გამოვლინება, რომელთაც დაბალი ჩაკრების ცნობიერებაში ის ყოფდა ნეგატივად და პოზიტივად. ახლა ამ ახალი ხედვის განზომილებაში ის ხედავს, როგორ თანაშემოქმედებენ ენერგიები, როგორ გადადინდებიან ერთმანეთში. სიძულვილი სიყვარულში ტრანსფორმირდება, სიბრაზე კეთილგანწყობაში, დარდი სიხარულში, კივილი ბედნიერებაში. გახსნილი გვირგვინის ჩაკრის ცნობიერებით ადამიანი ხედავს, რომ ყველაფერი ვიბრაციაა, რომ თავადაც არის ვიბრაციებისგან შემდგარი ცოცხალი ველების ერთობლიობა, ცოცხალი ნაწილი სამყაროსი, სრულყოფილების ნაკადი, გარდამავალი სრულყოფილებიდან სრულყოფილებაში.
მისთვის აღარ არსებობს არასრულყოფილება, სიმახინჯე, ბოროტება. ყველაფერი არის სამყაროს უნიკალური გამოვლინება, განვითარების ეტაპი, ციცოცხლის დამკვიდრების მომენტი, შემოქმედება, ღვთიური ხელოვნება, სადაც ყველაფერს აქვს თავისი აზრი და დანიშნულება. გახსნილი სახასრარის ადამიანი ხდება მშვიდი, ნაზად მომღიმარი, ბრძენი და წმინდა, რომლისთვისაც სულ ერთია, რას მისცემს სამყარო, რადგანაც ის სიყვარულით და ნეტარებით უხსნის ყველაფერს, თავის გულსა და ცნობიერებას. და ეს მიმღებლობა, ეს გახსნილობა, ეს ნდობა და რწმენა გარდაქმნის ყველაფერს მასში შემოსულს, ალქიმიურ საიდუმლო ენერგეტიკულ პროცესს გაატარებს და დაბადებს მასში და მისით კი მთელ სამყაროში ყველაზე წმინდა ღვთიურ ენერგიებს, უმაღლეს სინათლეს გაფრწყინებს და გაასხივოსნებს. ჩაკრას გახსნა ავტომატურად იწვევს სხვა ჩაკრების გახსნას. აქედან შემოედინება ზეცნობიერის უწმინდესი ენერგია, რომელიც ანათლებს ყველაფერს ადამიანში, წმენს და ანათლებს ქვედა ჩაკრებსაც და მათ აძლევს სრულიად სხვა ახალ ფუნქციებს. გვირგვინის ჩაკრაში ყვავილდება სწორედ ღვთიური მცენარე, რათესილის სხეულში, სულის ხეში, და ვხედავთ მას, როგორც ულამაზეს ყვავილს, მრავალფეროვანს. მისი ბრწყინვალება, მისი სურნელება ვრცელდება უსასრულოდ და უდიდეს მანძილზე გრძნობენ ადამიანები, ვინმეს გაყვავილებას, გასხივოსნებას, მის ზეციურ საწყისთან შეერთებას. ყველა ჩაკრა ხდება მხოლოდ ღვთიური ენერგიების გამტარი და გამომსხივებელი. დამთავრდა გაკვეთილები, დედამიწის სკოლა და ადამიანში მოხდა მთელი მისი სულიერი პოტენციალის რეალიზება, სრულად და სრულყოფილად. უმაღლესი ღვთიური საწყისის სინათლე ჩამოედინება ზემოდან და გამშვალავს ყველა ენერგოცენტრს, ცხივდება მათგან მთელ გარემოში, ადამიანებს ანათლებს, წმენს და კურნავს. ასეთი ადამიანის არათუ სიახლოვე, არამედ მასზე ფიქრიც კი. გვირგვინის ჩაკრაში არაა ბლოკები, ის არის უბრალოდ ან გახსნილი, ან დახურული. გვირგვინის ჩაკრა ყოველთვის იხსნება მედიტაციებისას, თვითჩაღრმავებისას, ჭვრეტისას, გაცნობიერების პრაქტიკებისას. და რაც უფრო მეტხანს უთმობს ადამიანი ამ პროცესებს, მით უფრო მეტად იხსნება და ნათლდება ეს ცენტრი, გროვდება ენერგია, დადგება წამი, ისიერი მომენტი, როდესაც ადამიანს საბოლოოდ ჩამოეცლება ბინდი ცნობიერებიდან და ის ხდება ეშმარიტება თავად. ის აღიქვამს სინამდვილეს და ხედავს ყველაფერს, როგორც ღმერთის შემოქმედების სფეროს, ციცოცხლის ფორმების განვითარებისათვის. მან უკვე იცის უმაღლესი ჩანაფიქრი, რადგანაც ჰავად არის ეს ჩანაფიქრი, საწყისი იდეა, ლოგოსის გამოვლინება. ადამიანს აღარ აქვს კითხვები, ის შევიდა მარადიული პასუხების მდგომარეობაში, რომლებიც არაა დაწერილი სიტყვები, არამედ არსებობა და სიცოცხლე თავად. მოვიბრირე თითოეულ მის უჯრედში, ყოველ ნერვში,
ცხელსა და გონებაში. აღარ არსებობს გაღიზიანება, არ მიღება, მატერიალური რაიმე მიზნები, სურვილები, დაუკმაყოფილებლობა, არამედ ის არის მუდმივი მიღწეულობის მდგომარეობაში, მუდმივი ასრულებული სურვილების მდგომარეობაში, მარადიული ნეტარებისა და ექსტაზის მდგომარეობაში. აღარაა გზა, რადგანაც გახდა გზა, მიზანი და მიღწევა თვითონ. მოქმედების მაგივრად ის არის ყოფიერების მდგომარეობაში, არსებობის მდგომარეობაში, არსობაში. და ასეთ მდგომარეობაში ხდება დაბადება რეალობების, ხდება ყველაზე ეფექტური მოქმედებები. ადამიანი ხედავს, რომ ყველაფერი აირჩია თავად, რაც კი გაიარა და გამოსცადა. მას შეხსნება წარსული, არყო და მომავალი, როგორც ერთიანი ველი. ამიერიდან ის ცხოვრობს თავისუფლად, გახსნილად, ყველასა და ყველაფრის მიმართ. მისთვის ყველაფერი არის ღმერთი, საითაც არ უნდა გაიხედოს და რასაც არ უნდა შეეხოს. და ეს ცნობიერება წმენს და ასხიოსნებს ყველა შეუსაბამობას, თუ კი რაიმე არსებობს სამყაროში. ეს კურნავს ყველა ბოროტებას, ყველა ნეგატივს და აჩენს მათ ჭეშმარით წმინდა ღვთიურ ბუნებას. ადამიანი აღარაა შემოქმედი რაიმე კონკრეტულ სფეროში, რადგანაც მისთვის უკვე ყველაფერი არის მოქმედება. მისი ნებისმიერი უმცირესი მოძრაობაც კი არის ღვთიური შემოქმედების ნაკადში შესრულებული, და ყველაფერი მისთვის ხდება ხელოვნება და ღვთიური სასწაული. მიწაზე გავლა უბრალოდ, წყლის დალევა, გაღიმება, სიტყვის წარმოთქმა, თვალის გახელა, ჰაერის ლივლივი, ფოთლების შრიალი, გვირილის ფურცლების რხევა, ცეცხლის არსებობა, თების სიდიადე. მან იცის, რომ ეს ყველაფერი იბადება და არსებობს და ვითარდება მის უკვე როგორც საწყისის ცნობიერებაში, მისი ცნობიერების ძალით და მისი ცნობიერების გავლით. და სწორედ ეს არის უმაღლესი შემოქმედება. ცნობიერება არის შემოქმედება. მასში ცოცხლობს სამყაროსა და კაცობრიობის წარსული, აწმყო და მომავლის უთვალავი განზომილება. აღარ არსებობს დაყოფა მე და სხვაზე, მე და სამყაროზე, მე და ღმერთზე. ირონული მე, ეგო, ზავდება და რჩება მხოლოდ ერთიანი, თლიანი ყოვლის საწყისი, მარადიული, უცვლელი, დაუსაბამო და უსაზღვრო. და ეს არის ღმერთის დაბადება ადამიანში, საბოლოო გაყვავილება, ახალი სიცოცხლის ფორმებისა და განზომილებების დასაბადებლად. წარმატებებს გისურვებს საყვარელო სულო, ამ უნიკალურ ლამაზეს ღვთიურ გზაზე. სიყვარულით გულიდან გულში, ჯანა ბერიელი.